ეთერში ახალი აქვს ქუთაისის სასწრაფო სამედიცინო დახმარების სამსახური ახალ შენობაში აგრძელებს მუშაობას. 2 წლის წინ საქართველოს პრეზიდენტის მიერ საზეიმოდ გახსნილი შენობა სასწრაფოს იჯარით ჰქონდა აღებული. სასწრაფოს ახალი შენობით მომსახურე პერსონალი უკმაყოფილოა. ქუთაისის სასწრაფო სამედიცინო დახმარების თანამშრომლები უკვე ერთ თვეზე მეტია მუშაობას ახალ შენობაში განაგრძობენ. ბუხაიძის ქუჩაზე მდებარე შენობიდან ისინი დედათა და ბავშვთა სამხარეო დიაგნოსტიკური ცენტრის შენობაში გადაიყვანეს. პარამეტრები იყო დემონი, ეს ლოკარი და ყველა ფეთე რა. სასწრაფოს პერსონალი ჟურნალისტთან პირად საუბარში უკმაყოფილებას არ მალავს, რადგან შენობაში ცუდი პირობები და ძნელად მისადგომი გზაა. აკიდან თუ ავტობუსი წინ დაგიდგა, იმას შენობებს დაასწურე სანამ იმამდე არ გახვა. იქ გამიხარ მერე აკიდან დახრული ის არის მოსახვევი. ვადი ხალხად დააჭერო მანქანა, უნდა გახედო ხო არ მოდის და მერე გააგდო. პარტია თავისუფალი საქართველოს ქუთაისის ორგანიზაციის ინფორმაციით სასწრაფოს ყოფილ შენობაში ღამის კლუბებისა და სტრიპტის ბარების განთავსება იგეგმება. ეს სასწრაფოსთვის გარემონტებული შენობა ჩამოართვეს სასწრაფოს და სასწრაფო გადაიყვანეს ბავშვთა სამავატოფოში, ესა სულთან ფულის გათეთრების წყაროა მეტი არაფერი. ქუთაისში არსებული სამედიცინო დაწესებულებები სადაცხოვო კომპანია ალდაგიბისიაის მფლობელობაშია. სასწრაფო სამედიცინო დახმარების სამსახური ბუხაიძის ქუჩაზე მდებარე შენობაში 7 თვის განმავლობაში მუშაობდა. შენობა, რომელშიც იყო განთავსებული სასწრაფო სამედიცინო დახმარება, ჩვენ გადმოგვეცა იჯარით. საიჯარო პერიოდი დამთავრდა 2012 წლის 1 ივნის. შესაბამისად დავტოვეთ აღნიშნული ტერიტორია და გადმოვედით ჩავახიშვილის 85-ში. ქუთაისში ბუხაიძის 12 ნომერში მდებარე შენობა ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ბალანსზე ირიცხება. სამინისტროს წარმომადგენელი კომენტარზე უარსაცხადებს, თუმცა ჟურნალისტთან საუბარში ამბობს, რომ შენობის გასხვისების საკითხი დღესდასრულში არ დგას.